თბილისი იყო სულ ორი ზანგი. აი როგორ გითხავ კიდე პაპა ჩემი და ეთე ანტონა იყო პატარა დაბალი კაცი ტეტუში მუშაობდა და ის ლენინის ძეგლი რო იყოს თავისუფლებაზე პაპა ჩემი აი ან და იმით რა ქვია გიბეთ ხო იმის ის კიდე ეცხადა. ამ სახლში ცხოვრობდა ბაბა ჩემი. პირველი ზანგი რო ვთქვათ ეგ აფრიკელი ზანგი თბილისში. ისეთი ძლიერი კიბეზე დადიოდა, თან 100 კილო კიბე ისე დადიოდა. შეშინოდა რომ ამოტოდეს. თბილისოვის შეძახოდნე. ასე თბილისოვის ძალია თან ვილად ვითამაშობდა. ველგან, სადაც აი თუ მიდიოდა, ეს აბანოს თუ მიდიოდა გოგის ბანხვეც, სულ მე მივყავ. მე როგორც ვიცი, სპასეში უყიდეთ ბაზარში, ბავშვებს ხო ყიდიდნენ მაშინ. და აი მოეწონა ძალიან. გენერალი იყო, მე როგორც ვიცი, ხიმჩიაშვილი იყო ჩვენი საქართველოს ჯარების ისაკი. და წამოიყვანა, მოეწონა, ძალიან ლამაზი იყო, იყიდა, მაგრამ მე რო ნახა, რომ ისეთი ლამაზი ბავშვი იყო, ისეთი იყო, აი როგორ გითხრა. ცოტა უკვე დატოვა თავისთან, მაგრამ მალე რო გარდაიცვალა ის გენ, პაპაცები უკვე ცალკე წავიდა ცხოვრებაში. დაიწყო ის რა ქვია, ჯარში ხო წაიყვანეს. იმ თითელ იმაში ჯარში ხო, კავალერიაში იყო. მე რო ჩამოვიდა, შევიდა სახანძროში 23 წელში და დაიწყო სულ მუშაობდა და ახსოვდა რომ ბაშირამ ქვია და მამის სახელი არ იცოდა. ამიტომ დააქვეს მე თბილისოვიჩი. აი პაპაცემი ახალგაზრდობაში უკვე როცა დაიწყო მუშაობა სახანძროში, როგორი იყო. ეს იყო გადაღებული 56 წელში. მე მაშინ 2 წელს ვიღავ, ჩემი ძმა 4-ის. ბაბაჩემს. აი ხოგემნე წელწადი არ გავიდოდა, რომ რომელიმე გაზეთიდან იქე მოდიოდნენ და სურათებს იღებდნენ. მე ვარ დე ჩემი, мама ჩემი, ჩემი papa და ჩემი და. ჩვენი უბანი იყო ადრეს სტალინის უბანი ეკო. დეპუტატი იყო ჩვენი უბანის. მაგი საერთოდ სამსახურის არასოდეს არ ამბობდა. აი რა რა მოუვიდა პაჟაზე, ჩვენ მე გებოლობდით რადიოთი, ტელევიზორით, რომ აი პაჟარი იყო და გაიარა, ვერ გაიარა. კოსტუმი ახალი ჩასმის სადაც მინდა, შევარ და გამოიყვანა ქალი, გამოიყვანა ის აბა. გამოდიოდა აქედან და უკან ბავშვე მოსდევნენ, მუშა ეთაბე, აბა სადმიდის ეს შავი კაცი, სადმიდის. აბა ჩემი სანამ აქ მუშაობდა კოლოს დადიოდა, ერთი ორჯერ მე ვიყავი და ეს იყო 84-ში, 5-ში. ყველა ატრაქციონზე ვარ ნამყოფი, კატაობდი. მთელ დღე რა უნდა გამეკეთებინა? მომიყვანდა გამის დავდიოდი იქ. აქ იყო საბავშვო მანქანების პედლის ისა. აქ აი დირექცია აქ იყო. რა წერი, ხაბა ნახოთ. პაპა ჩემიც აქ იჯდა ხოლმე. ძირითადად კაბინეტები ქონა. ეხლა არ ვიცი რა არიან ვინმე. რა ნახოთ, ჰა. არ არის რა. ეხლა ემზადებიან არჩევნებისთვის. აქ იყო დირექტორი, აქ იყო პაპა ჩემის კაბინეტი. დანიშნენ უკვე არ ვიცი რა. კალორეთი იყო თბილისი, აი უკვე იმდენი ხალხი არ დარჩა აქ, რომ ახსოვდეს, მაგრამ გადაცემიდან თუ გადასა თავისუფლი თავის ბავშვისა ეცოდინება. უკვე პენსიაზე რო იყო იმაში. ვინისავე მასზე რომ უცოზე დადეს და რა უთქეს, იცი, ჩვენ ქართველებისთვის ბინა რომ შე რა მოგცეთო. ძალიან მოვიდა გამწარებული, რომ არ მაძლევენ ბინა ისე მითხეს და დეპუტატი ისიო და ისაკვეშხვეც პატივცე და აიღო და დაუწერა ბრეჟნევს. მოვიდა ეგია პასუხი. სამ დღეში მისცეთ ბაში შამბეს ბინა ბრეჟნევის. ეთოთახს მისცეთ, ჯერ მეტი არ აგვაქვს საშუალება, პაპა ჩემი და ცალკე გავიდეს ისე და მისცეს ბინა. სულ ამბობდა რომ თბილისი მაე როძინა, საქართველოს უყარდა. გეუბნებოდნენ, აი ხოლმე რო გითხრა სიმათა მოსკოვში ისე ძახოდნენ, როგორც პროფესორ მეხანძე ისა არა. იყო აქა და დაჩა აქ საქართველოში.